ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და მსოფლიოს ყველა ქვეყანა 14 ივნის სისხლის დონორის მსოფლიო დღეს აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით სისხლის ბანკის დონაციის ცენტრის ორგანიზებით და ზესტაფონის მერიის მხარდაჭერით მუნიციპალიტეტში სისხლის უანგარო დონაციის აქცია ჩატარდა. 14 ივნის სისხლის დონორთა მსოფლიო დღესთან დაკავშირებით ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს მხარდაჭერით სისხლის უანგარო დონაციის აქცია გაიმართა. Გაიღეთ სისხლი და აჩუქეთ ბავშვებს სიცოცხლე. Დიდი მადლობა მინდა მოუხადო ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო დღეს მონაწილეობა აქციაში. Სისხლის უანგარო დონაციის აქციაში მონაწილეობას მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს წარმომადგენლები იღებდნენ. დღევანდელ დღეს გაღებული სისხლი სრულად მოხმარდება ბავშვებს. 14 ივნისი დონაციის საერთაშორისო დღე არის, საფონის მუნიციპალიტეტი უერთდება ამ დღეს. Მე მინდა უთხრა ყველას, რომ ეს დღე მნიშვნელოვანია, რადგან თითო გრამი სისხლი თითოეულია ადამიანისთვის, რომელსაც ეს სჭირდება, აუცილებელია და მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ დღეს მეცხრე გამოღება სისხლის, რომელშიდაც ვიღებ ამ აქციაში მონაწილეობას და მომავალშიც შეუერთდება. Მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალიტეტი ხშირად აწყობს აღნიშნულ აქციებს, რაც ძალიან მისასალმებელია, ძალიან კარგია. Ერთი, რომ მორალური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ჩვენმა გაღებულმა ელემენტარულმა ასმაგარმა სისხლმა ვიღაცა სიცოცხლე შეუნარჩუნოს. ცნობადობისთვის, ინფორმაციის გავრცელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აქცია. რაც შეეხება თვითონ ჩვენს განწყობას, ვინც მონაწილეობას ვიღებთ, კიდევ ვიმეორებ, მორალურ კმაყოფილებას ვიღებთ ამით, რომ სადღაც ჩვენი წვლილი შეგვაქ ვიღაცის ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. Და მოხარული ვიქნები თუ ბევრი მოგვაწავს, ვისაც ჯანმრთელობა ხელს უწყობს, რა თქმა უნდა. Ამ აქციაში ბევრი ადამიანი ჩაერთვება, რითიც გავამდიდრებთ სისხლის ბანკს და ხელს შეუწყობთ მეტი ადამიანის გადარჩენას. Უანგარო რეგულარული დონაცია სისხლის უსაფრთხოების და მუდმივი ხელმისაწვდომობის გარანტი და ამასთანავე ჯანდაცვის სისტემის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. Ეხლა ბაზაში ვნახეს და გამეხარდა, ოფიციალურად 6-6 დონორი ვარ. Ანუ სრულად მაქვს გათავისებული დონორობის მნიშვნელობა და არაოფიციალურად კიდე 4-ჯერ თუ 5-ჯერ ახლობელსაც გადაუცხი ჩემი სისხლი, მეოთხე ჯგუფი გვაქვს, ცოტა უფრო ასეთი დეფიციტური სისხლი, მაგრამ როცა შესაძლებლობა მაქვს და ჩემი ჯანმრთელობა ხელს უწყობს, არასდროს უკან არ ვიხევ. იმდენად მნიშვნელოვანია სისხლის მიცემა სხვისთვის, სისხლის გაღება, დონორობა. Კარგი ლოზუნგია: გაეცი სისხლი, გადაარჩინე სიცოცხლე. სრული პასუხისმგებლობით მოვდივარ მოქალაქეობრივი მოვალეობით, რომ ეს ამ აქციაში მონაწილეობა მივიღო და მოუწოდებ ყველას, რომ ეს არის ერთი გადარჩენილი სიცოცხლე, მაინც ერთი გაღებული სისხლი. გადასარევად მოწეს იქნა საქართველოში სისხლის ბანკების სისტემა და კარგია, რომ ზესტაფონშიც გვაქვს უკვე სისხლის საკუთარი ბანკი. აი შაშან ამ დროსაც მივიღე მონაწილეობა აქციაში და რამდენიმე ხანში მომივიდა შეტყობინება მესენჯერში, რომ ჩემი სისხლი გადაესხა 31 წლის ახალგაზრდა ქალს, გადარჩა მისი სიცოცხლე და მადლობას მიხდიდა სისხლის ბანკი. არაჩვეულებრივი მესიჯი იყო ჩემთვის, შენახული მაქვს საგულდაკვლოდ, როგორც ერთ-ერთი უდიდესი სიხარული და გამარჯვება ჩემს ცხოვრებაში. მოუწოდებ ყველას, ვისაც ჯანმრთელობა ხელს უწყობს, აუცილებლად წელიწადში ერთხელ მაინც, ორჯერაც შესაძლებელია ნებისმიერ შემთხვევაში, გაიღონ სისხლი და გადაარჩინონ სიცოცხლე. Სისხლის უანგარო დონორის მსოფლიო დღე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ 2005 წელს დაარსა და იგი ყოველწლიურად 14 ივნისს აღინიშნება. მისი მიზანია ცნობიერების ამაღლება უსაფრთხო სისხლისა და სისხლის პროდუქტების მნიშვნელობასა და საჭიროებაზე, ასევე უანგარო რეგულარული დონორების კრიტიკულად მნიშვნელოვან როლზე ჯანმრთელობის დაცვის სისტემაში და აგრეთვე უანგარო რეგულარული დონორების მიმართ მადლიერების გამოხატვა. Უწყვეტი საპროტესტო აქციების შემდეგ ჭიათურაში 10 მაღაროელმა შიმშილობა დაიწყო. მათი თქმით, ჯორჯიან მანგანეზის უარი გახდა მოტივი პროტესტის უკიდურესი ფორმის გამოყენებისა. Რამდენიმე დღეა 3000-მდე თანამშრომელი საპროტესტო აქციის მონაწილედ გადაიქცა. მათ მერიის შენობასთან კარავი გაშალეს. მოქალაქეები მოლაპარაკებების აუცილებლობაზე საუბრობენ და აქვე დასძენენ, რომ საჭიროების შემთხვევაში კომპრომისებზე წავლენ, რადგან დათმობები ორივე მხარისთვის ოპტიმალურ შედეგებს მოიტანს. აუცილებელია კომპანია დავწყდეთ, რა თქმა უნდა,
მაგიდასთან და იყოს მოლაპარაკება. Კომპანიამ უნდა გამოძებნოს რაღაც გზები, რომ ისევე აღდგეს მუშაობა და წყობში ჩადგეს ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, ახლა არ არსებობს მოთხოვნა იყოს ისეთი, რომ ყველა 100% შესრულდეს. Კი, ჩვენი გადმოსახედიდან ეს არ არის ისეთი მოთხოვნები, რომ შეუსრულებელი იყოს, მაგრამ შეიძლება ცოტა რაღაცაზე გავითვალისწინოთ ეს მდგომარეობა ყველაფერი და რაღაც ისეთი ჩვენ წავიდეთ ცოტა დათმობაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ შეუსრულებელი არაფერი არ არის, რაც არის მოთხოვნა. Ანუ ამ სიტუაციაში გამოსავალის პოვნა ძალიან მარტივია. Არა ჩვენთვის უბრალოდ, ეს კომპანიისთვის ძალიან მარტივია. დაუკმაყოფილოს თანამშრომლებს ის მოთხოვნები, რომელი მოთხოვნებიც კომპანიისთვის არანაირად არ არის დამაზარალებელი. Იმიტომ რომ კომპანია და კომპანიის დასაქმებულები ამ რეჟიმში მუშაობდა წლების მანძილზე. დაბრუნებას იგივე რეჟიმში არანაირად დიდი პრობლემა არ უდგას კომპანიიდან. მე როგორც ერთ-ერთი რიგითი ჭიათურელი და ამ კომპანიის თანამშრომელი მიმაჩნია, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს შეთანხმება კომპანიასა და მომუშავეებს შორის, ვინაიდან ამ კომპანიის გამართულ მუშაობაზე დგას ჭიათურის კეთილდღეობა და თითოეული ჩვენთაგანის ოჯახის ბედი. Მოუწოდებ ორივე მხარეს, რომ მიიღო ლოგიკური და რეალური გადაწყვეტილება, რადგან დღეს საპროტესტო აქციაზე მდგომი თანამშრომლების გარდა არიან ათასობით თანამშრომლები, რომელთათვისაც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია მუშაობა, ვინაიდან ამ კომპანიის გამართული მუშაობა არის ამ ქალაქისთვის ყველაზე მთავარი და ამ კომპანიის გაჩერება გამოიწვევს ქალაქის სრულ პარალიზებას და დაქცევას. Georgian Manganese-ის წარმომადგენლები და მაღაროელების შეხვედრა გუშინ გაიმართა, თუმცა შეხვედრა უშედეგოდ დასრულდა. მაღაროელების მთავარი მოთხოვნაა სამართლიანი ანაზღაურება, უკეთესი სამუშაო პირობები და შრომის სტანდარტების დაცვა. Თავად Georgian Manganese-ის წარმომადგენლები გამოსავალს ასევე მოლაპარაკებებში ხედავენ. Georgian Manganese-ის შეთავაზება, რომელიც ვახტურ რეჟიმზე დასაქმებულ 720 თანამშრომელზე ვრცელდება, ახალ სამუშაო გრაფიკზე გადასვლას გულისხმობს. Ამის შესახებ განმარტება კომპანიის ფინანსურმა დირექტორმა გიორგი ტატიშვილმა გააკეთა. Ბოლო 1 წლის და 2 თვის განმავლობაში ფეროშენადნობების ბაზარზე შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე კომპანიას მოუხდა რიგი ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ პერიოდება შეენარჩუნებინა. Მიუხედავად ამისა, ჩვენ მოვახერხეთ და შეუნარჩუნეთ თანამშრომლებს ჭიათურაში 60%-იანი სახელფასო ანაზღაურება, შეუნარჩუნეთ ასევე ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტები და შევაჩერეთ სახელფასო ავანსების დაქვითვა. Ამის გარდა ასევე მნიშვნელოვნად შევამცირეთ ადმინისტრაციული დანახარჯები იმისათვის, რომ ფულად ნაწილში ეკონომიისთვის მიგვეღწია და თანამშრომლებს შევთავაზეთ 12-დან 8 საათიან სამუშაო რეჟიმზე გადასვლა. Მიუხედავად იმისა, რომ თვის ჭრილში სახელფასო ანაზღაურება ამ რეჟიმზე გადასვლის შემთხვევაში 8 საათიან სამუშაო რეჟიმს გულისხმობს, თვის ჭრილში რჩება იგივე, არ იცვლება ასევე ის დამატებითი ბენეფიტები, რომლებიც თანამშრომლებს გააჩნიათ. ვახტურ რეჟიმზე დასაქმებულ თანამშრომლების ნაწილში ამან მაინც გარკვეული უკმაყოფილება გამოიწვია. დღეისათვის მოლაპარაკებები მიმდინარეობს ჯერ კიდევ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი მოლაპარაკების შედეგად დარეგულირდეს და შეძლოს ჭიათურის საწარმო ობიექტებმა სამუშაო რეჟიმში დაბრუნება. ამის გარდა ის ვალდებულება, რაც 5%-იან სახელფასო ინდექსაციასთან დაკავშირებით აქვს კომპანიას აღებული, რჩება ძალაში, მაგრამ ხაზს გაუსვებ, რომ ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოხდება სრულად სამუშაო პროცესის აღდგენა ჭიათურაში და ყველა დასაქმებული დაუბრუნდება სამუშაო პროცესს. ამ დროისთვის ყველა მაღარო გაჩერებულია. ეხლა სათბურში ვიმყოფებით. ეს სათბური გორიტელია, რაც ფუნქციონირებს. მე მქონდა ამის ინტერესი, გამეკეთებინა ეს. საერთოდ მებაღეობა მიყვარდა ბავშვობიდან. პამიდორი ადრედაც მოყვავდა ჩვენ ოჯახში, ღია გრუნტში. მაგრამ მას შემდეგ, რაც სკოლას დავანებე თავი და აღარ მუშაობ, როგორც ეს სამსახური აღარ მაქვს, უფრო მეტი დრო გამიჩნდა საამისოდ, რომ უფრო პროფესიონალურ დონეზე მომეყვანა პამიდორი. და ეგ გავაკეთე სათბური.
300 კვადრატი არის. Ha, 700 ძირი პომიდორი დადისეთ. Დაახლოებით 7-8 ტონა პომიდორს ვკრიფავ. Ახლა მინდა გითხრათ რომ 38 წელიწადი ახლა ვინც მიყურებს მისანით ალბათ მისწობდნენ მეორე საშუალო სკოლაში ვიმუშავე მასალებლად. Ენთუზიაზმი რა თქმა უნდა. Არ ყოფილა ცუდი მასალებელი, მაგრამ მერე ისე მოხდა რომ ცოტა ჯანმრთელობა მას ხელი არ შემიწყო, პრობლემები შემეხნა რაღაც ჯანმრთელობის მხრიდან და დავანებ ერთ სიტყვით თავი. Ამ საქმეზე ვარ ახლა ძირითადად გადასული. ეს პომიდორი არის როგორც იტყვიან, აი ეკოლოგიურად სუფთა პომიდორი, აქ არ არის შხამხი მიკატები. Არის აფენი არის ასეთი სახელწოდება ამ პომიდორის. Ცნობილი პომიდორი არის უგემრიელესი. Ერთ სიტყვით ყმაყოფილი მყავს მომხმარებელი. ძირითადად ნაცნობები მოდიან ადგილზე. ზოგს უხარია და თავის ხელით კრიფავს. Თორედ აქ აქედანმე ხდება ესე ვთქვათ ამ პომიდორის რეალიზაცია. Ეხლა გულახდილად რო გითხრათ ყმაყოფილი ვარ ამ პროფესიით. ეს მისაბაძი მაგალითი ეს შეიძლება სხვებაც გაითვალისწინონ თავიანთ ცხოვრებაში და იქნება მოიფიქრონ მათაც და შექმნან რაღაც ასეთი გარკვეული ბიზნესია ახლა ჩემი. Რა ვიცი, ახლა თუ რაიმე უხერხულობას არ გამოიწვევს, 200 ლარი მქონდა ბოლო წლებში სკოლაში ხელფასი. ხო და მე უკვე ახლა აი 12 საათია და 250 ლარის პომიდორი მაქვს გაყიდული. Zamadi babu. Nel. Რა თქმა უნდა, ცხოვრებაში დამჭირდა და სხვადასხვა პროფესიებით ვიმუშავე. ეხა პროფესიონალი არ ვარ, მაგრამ მაინც ვიმუშავობდი, აი მაგალითად ავიღოთ მევენახეობა, მეფრინველეობა, მეფუტკრეობა, აი მაგალითად სამი ძირი ფუტკარი მყავს, აგერ უფრო მეტიც მყავდა. მაგრამ ამ ბოლო წლებში ცოტა რაღაც პრობლემები შეექმნა ფუტკარს, მაგრამ ეს სამი ძირი შევინარჩუნე. მეფუტკრე დიდი ხანია რო ვარ. აი მასწავლებლობასთან ერთად ესა სკოლაში მუშაობდი. ფუტკარსაც შესანიშნავად უძღვებოდი. ახლა მაგალითად ეს სამი ძირი, აი ორი არის მთლიანი და ის მესამე გავამრავლე უკვე წელს ამ გაზაფხულზე. აი ეს ახალი ოჯახი არის, დედა ფუტკარი წყავთ უკვე და მუშაობენ თაფლზე, წარმატებულად. ეხლა ვიმყოფებით შედარებით მცირე ზომის სათბურში. განსხვავება ის არის, რომ რაოდენობრივად ეხლა პომიდორი აქ იმდენი არ ეტევა. არის განსხვავებული ჯიში. საკმაოდ ცნობილი ჯიში ესეც არის პინკ პარადაისი. ასე ქვია პომიდორის ამ ჯიშს. აი ხედავთ ალბათ როგორი მოსხმულია. აი ეს არის ეხლა ნახეთ ასეთი სართულებით არის. პირველი არუსი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და ასე შვიდამდე ეტევა აქ ამ პომიდორს იტევს ეს. პინკი მოგესენებათ ნიშნავს ვარდისფერს. პარადაისი არის 3-4. ესე იგი, ქართულად შესატყვისი სახელი არის ამის. პინკ პარადაისი არის ვარდისფერი 3-4. მართლაც 3-4 გახლავს. ისეთი გემრიელი და თვითონ ლამაზი პომიდორიც არის. და იმ პომიდორს არ ჩამოვარდება ფასის და გემოც ერთნაირი აქვს. ხონდა ეს უფრო ახლა უფრო ადრე გავაკეთე, მინდა იმ დიდ სათფულს გავაკეთებდი, მანამდე გავაკეთე. საერთოდ ის მინდა კიდე გითხრათ რომ აი ეს ყველაფერი ახლა რადგან მე ვსაუბრობ, ეს არის როგორ გითხრა, აი მე წეღან თქვი მე მგონი თქვენთან რომ ჯანმრთელობის პრობლემები მქონდა. ხო და მე თვითონ უშველე ჩემ თავს და გამოუძებნე საშუალება, აი თერაპია, მკურნალობა. აი ეს მეთოდი არის ჩემთვის როგორც აი მკურნალობა და სიამოვნებს ეს საქმიანობა. და მაძლევინებს, მახალისებს. შესაბამისად ჯანმრთელობას აღვადგინე. და თუ მაგალითად პომიდორს დააგემოვნებთ, ისიც არანაკლებად დადებითად მუშაობს ჯანმრთელობაზე. პომიდორი საერთოდ ძალიან სასარგებლო ადამიანს როგორც წერენ. ხო და მე ამასთანავე მოვლაც ძალიან სიამოვნებს და მიხარია. დილით როცა გავიგვიძებ, გამოვდივარ პირველ რიგში, მოვინახულებ, აი სათფური მიყვარს ძალიან. აქედან დავიწყე.
ეს იყო ჩემი პირველი ნათლობა ამ საქმეში. ეხლა ეს მინი სათფური როგორც გითხარით არის ესე იგი ვთქვა დავარქვათ პირობითად ლაბორატორია აქ ზამთარში მიდგას ღუმელი შეშის ღუმელი აი აქ ჩემო ბატონო ეს თბება რა თქმა უნდა გარკვეულ ტემპერატურაზე ну 30 градусе 26 უნდა იყოს მაინც და აქ ითესება პომიდორის მარცვალი კიტრის მარცვალი და უამრავი სხვა დანარჩენი ბოსტნეული რაც არის ისიც მინდოდა მეთქვა რომ აქ სასუქები და ესეთი ამე გამორიცხულია თქვენ ახლა ბავშვ ხედავთ აგერ უყურებთ პატარა მაშიკოს და მისთვის არ შეიძლება რა თქმა უნდა საშიში არის საფათოა რომ ნიტრატებით სასუქით გაჯერებული ბოსტნეული რომ იყოს არ შეიძლება ბავშვი ას დიდისთვის და ეს ყველა მიცია ნახა მე ვინც ამყავს ჩემი კლიენტები ვინც არიან ჩემი მეძველი მეგობრები არიან დიდი ხნის მათ იციან რომ ეს საიმედოა რომ თუ და მოდის ჩემთან მე თითქმის ბაზარზე არც კი გამახ ეს ადგილზე ზეგანო გითხარით რომ მიხდება სხვადასხვა სფეროში საქმიანობა მუშაობა და აი მე ვენახეც რომ ვარ ახლა შეიძლება ხა ძალიან ცნობადი მე ვენახი არ ვიყო მაგრამ აი მიამაყება ის რომ აი 20-ანური ჯიში ყურძნის აი აგერ მაქვს 200 ძირი განსაკუთრებულად ული და არ არის ახლა ადვილი ის რომ გააკეთო ისეთი ღვინო რომელ ღვინოსაც პროფესიონალი სომალიები შეაფასებენ და მოგანიჭებენ პირველ ადგილს. და მე შევძელი. და ეს არის რეალობა. ეს მოხდა ჩვენს ქალაქში, ზესტაფონში. მე მგონი ნახვარი ზესტაფონი იქ იყო, როდესაც გადმომცეს ასე რომ ვთქვათ ვაუჩერი 800 ლარიანი. როგორც ასეთი შავღვინოზე, 20-ანური ღვინოზე გამარჯვებული ეს იმ წლის. თუმცა ისიც მინდა გითხრა რომ ის მე კიდე მქონდა მცდელობა. მაგრამ ვერ მივახციე იმ შედეგს. ამიდები არ მიწყობს ხელს ამიდები. ზიანი ამიდები უნდა განსაკუთრებული როცა ყვავილობს. გესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემო მოსწავლეებო, განსაკუთრებით. ვისაც გასწავლეთ. ხო თქვენთან ერთად ვცხოვრობდი და მოღვაწეობდი. და ყველა მიყვარხართ, ყველანი ისევე მახსოვხართ. სკოლას ახამაც დამთავრებული, მეშვიდე საშუალო სკოლა მაქვს დამთავრებული და ყველას ჩემს ბავშვობის მეგობრებს მოგესალმებით. ასე რომ ლვარსაბი ისე ვარძელებს, რომ სხვა ამპლუაში ცხოვრებას მეტიეთ გაიხარებს და ნამდვილად მაყოფილი დარჩებით. ერთ წელზე მეტი ხნის განმავლობაში მწარე და სისხლიანმა ომმა უკრაინაში მძიმე რეალობასთან გამკლავების წინაშე დააყენა ქვეყანა. რუსეთი რჩება იზოლირებული დასავლეთისგან, რაც ამძაფრებს ეკონომიკურ გაურკვევლობას მთელ მსოფლიოში. საბრძოლო სიტუაციიდან გამომდინარე შედეგები ასეთია. კრივრიჰეზე რუსეთის თავდასხმის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 11-მდე გაიზარდა, ხოლო დაშავებულთა რაოდენობა 28-მდე. იტყობინება უკრაინული მედია. დნეპროპეტროვსკის ოლქის მთავარმა სამხედრო მინისტრმა სერჰა ლისაკმა განაცხადა, რომ სამძებრო სამაშველო ოპერაცია დასრულდა. კრივრიჰში 14 ივნისი გლოვის დღე გამოცხადდა. გარდა ამისა, დნეპროპეტროვსკის რაიონული პროკურატურის ხელმძღვანელობით დაიწყო წინასწარი გამოძიება ომის საწინააღმდეგო კანონებისა და წესჩვეულებების დარღვევისა და განზრახ მკვლელობების ფაქტზე. ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აცხადებს, რომ კრივრიჰზე სარაკეტო თავდასხმა კიდევ ერთი მტკიცებულებაა იმისა, რომ რუსეთი სისტემატურად და მიზანმიმართულად ანადგურებს უკრაინელებს, მათ სახლებსა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურას. უკრაინის მოქალაქეები დაიღუპნენ რუსული სარაკეტო თავდასხმის შედეგად. ეს როგორც ჩანს არის უკრაინის მოსახლეობისა და შიდა ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ საჰაერო და სარაკეტო თავდასხმების სისტემატური და მიზანმიმართული კამპანიის დასაწყისი, თქვა სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა მეთიუ მილერმა. უკრაინამ ოკუპანტს კონტრშეტევით უპასუხა განცხადება უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ გააკეთა.
Madluba suhti, ჩვენ გმირჯარის კაცებს, რომლებიც ახლა იბრძვიან და ჩვენს პოზიციებს აძლიერებენ. ბახმუტში რამდენიმე მონაკვეთზე წინ წავიციეთ, რაც მე-14 ბრიგადის დამსახურება. ტავრის შენაერთმა მტრის აავიაციო და საარტილერიო უპირატესობის მიუხედავად, ასევე შეძლო წინ წაწევა. Madluba suhti 35, 36, 45 და 100 ბრიგადებს, ჩვენს გმირმე დესანტებსა და არტილერისტებს საპოროჟიეში გამოჩენილი სიმტკიცისთვის. Madluba suhti ყველას, ვისაც ესმის, რომ ოკუპანტებისგან ჩვენი მიწის გასათავისუფლებელი უპრობლად ძიმე, გმირული და ინტენსიური მოქმედებებია საჭირო. Კონტრშეტების შესახებ ინფორმაცია აგრესორი ქვეყნის პრეზიდენტმაც დაადასტურა. Ეს არის მასშტაბური კონტრშეტევა, რომელშიც გამოიყენება როგორც ახლახან საჯარო თქვი, ამ მიზნებისთვის მომზადებული რეზერვები. Კონტრშეტევა 4 ივნის დაიწყო და ის ახლაც გრძელდება. Putinმა განაცხადა, რომ მან მოისმინა მორიგი ანგარიში არსებული მდგომარეობის შესახებ. Გარდა ამისა, Putinმა კომენტარი გააკეთა კახოვის ჰიდროელექტროსადგურზე და აღნიშნა, რომ კახოვის ჰიდროელექტროსადგურზე მომხდარ ტრაგედიაზე პასუხისმგებელი უკრაინული მხარეა. Განცხადების მიხედვით, უკრაინა შეგნებულად იბრძოდა ამისთვის და არაერთხელ შეუტია ჰიდროელექტროსადგურს. Როგორც ის ამბობს, რუსეთს ნამდვილად არ აინტერესებდა ჰიდროელექტროსადგურის ქვეშ მომხდარი ტრაგედია, რასაც სერიოზული შედეგები მოჰყვა რუსეთის რეგიონისათვის. Ამგვარად უკრაინის დამოუკიდებელი სახელმწიფო მუდმივად ცდილობს ომიდან გამარჯვებული პოზიციით გამოსვლას, რაც რთული, მაგრამ მიღწევადი პროცესია.